ქალთა კვირეულის ფარგლებში აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ინიციატივით ვალერი არქანიას სახელობის არტ-გალერეაში გაიხსნა გამოფენა სახელწოდებით გაზაფხულის ფერები. გალერეაში აფხაზეთიდან დევნილი ახალგაზრდა ქალბატონების პერსონალური ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. გამოფენის მიზანი აფხაზეთიდან დევნილი ხელოვანი ქალების მხარდაჭერა და პოპულარიზაციაა, როგორც ქვეყნის შიგნით, აგრეთვე მის ფარგლებს გარეთაც. უკვე ტრადიციად იქცა მარტის დღესასწაულებს აღვნიშნავთ აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოში სხვადასხვა პროექტით, სხვადასხვა აქტივობებით. გამოფენა, რომელსაც დღეს დავესწარით, არაჩვეულებრივი ნამუშევრებია გამოფენილი. ჩვენის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ მათ პოპულარიზაციას, ახალი ავტორები აღმოვაჩინეთ და ბევრ წარმატებას ვუსურვებ მათ. დღეს მაქვს წარმოდგენილი ჩემი ნამუშევრები, ეს არის თევზების სერია. ამ თევზებსაც თავისებური ისტორია აქვს, რატომღაც ყველას შეუსრულდა ნატურავი, ვისაც კი ვაჩუქე თევზი. ასევე მაქვს ყვავილები, თემატიკა ისეთია, გაზაფხულის თემაა დღევანდელი გამოფენა და მიუძღვენი ახალი ფერები. ჩემი რამდენიმე ნახატი მიუძღვენი აფხაზეთს, როგორიც არის გემი, ზღვა, თუნდაც ის დრაკონი, ეს არის ჩემთვის, ასე ვთქვათ, ბრაზის ემოციის გამოხატვა და ეს დღე მინდა ყველას მივულოცო, რადგან გაზაფხული ძალიან მნიშვნელოვანია, ეს სიახლეა, ახალი ცხოვრებაა და ეს გამოფენაც ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის.